ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულს აღნიშნავს. საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ, სენატისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ სადღესასწაულო ლიტურგია მახათას მთაზე მდებარე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარში აღავლინა. თანამსახურებდნენ ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი, ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი არქიმანდრიტი შიო ლომიძე და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მიტროპოლიტმა შიომ მრევლი დალოცა და ქადაგებით მიმართა. მღვდელმთავარმა დღესასწაულის მნიშვნელობაზე ისაუბრა. აღსანიშნავია, რომ 14 აპრილს ქართული ენის დღე აღინიშნება. მეუფე შიომ დღევანდელ ქადაგებაში ამ თარიღზეც ისაუბრა. სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა, აღალ ყოვლადუსამდელოესო, მეუფეო, პატიოსანო მამანო, ძმანო და დანო, გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, გილოცავთ ბრწყინვალე სამშაბათს, რომელიც თქვენ იცით, მთელი ეს კვირა აღდგომის ტოლფასია და გილოცავთ ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულს, რომლის სახელზეც არის აშენებული ეს შესანიშნავი ტაძარი და განსაკუთრებით გილოცავთ ყველას, ვინც ამ ტაძარში მოღვაწეობთ, მამაშიო, ვინც მსახურობს, გალობს, ლოცულობს, აღშენებლებს და შემომწირველებს ამ ტაძრისა, ყველას განსაკუთრებით გილოცავთ. ჩვენ დიდ მარხვაში წმინდა ეკლესია მოგვიწოდებდა სინანულისკენ, აღსარებისკენ და მრავალმა ჩვენგანმა შეისმინა ეკლესიის ეს მოწოდება და ბევრი მოვიდა ეკლესიაში აღსარება თქვა, ეზიარა და შეძლებისდაგვარად სული განიწმინდა. მაგრამ არიან ისეთებიც, რომლებმაც არ შეისმინეს ეკლესიის დედობრივი ხმა და არ მოსულან. რა არის ამის მიზეზი? ეს შეიძლება იყოს რაღაც მძიმე ცოდვა ან ცოდვები, რომლებიც ადამიანს აწევს სულზე და მაგრამ არ უნდათ ამ ცოდვებისგან განშორება, მათთან ბრძოლა არ უნდათ. უფრო ხშირად კიდევ მიზეზი იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანი თითქოს ცარიელია, სულიერად მკვდარია, აღსარების გარეშე მიტოვებულია და ვეღარ გრძნობს განბანვის და განწმენდის, სულიერი განწმენდის აუცილებლობას. თავიანთ სხეულს უვლიან ესენი ზედმიწევნით, სულზე კი არ ზრუნავენ. თუ მარხვაში ამაზე ვფიქრობდით ჩვენ სინანულზე, მარხვის შემდეგ ამ პერიოდში ჩვენ გვმართებს ვიფიქროთ იმაზე, რომ და ვიზრუნოთ, რომ აღარ დაუბრუნდეთ იმ ცოდვებს, რომლებიც მოვინანიეთ, აღარ გავიმეოროთ ისინი და ჩვენი სული არ დავტოვოთ სულიერი საზრდოს გარეშე, ზრუნველობის გარეშე. როგორც გვასწავლის წმინდა პავლე მოციქული, სულს ნუ დაშრეთ. რას ნიშნავს დაშრეთ? ესე იგი, ნუ დაშრეთ ნიშნავს ნუ ჩააქრობთ სულს. ამაში შეგვეციოს ჩვენ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის მადლი და სიხარული. როგორც გითხარით, ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღე გახლავთ დღეს. როგორც გახსოვთ, ის სასწაულებრივად გამოჩნდა ზღვაში, ათონის ივერთა მონასტრის ახლოს და ჩვენმა ქართველმა ღირსმა მამებმა ის გამოაბრძანეს ზღვიდან და დააბრძანეს ტაძარში. მაგრამ მეორე დილას დახვდათ კარიბჭის თავზე, რის გამოც ამ ხატს ეწოდა
კარიბჭის ხატი. როგორ არის დაუჯდომელში სიტყვები? გიხაროდენ სახიერო მეკარეო, სამოთხისა ბჭეთა მართალთათვის განმღებელო. მაშინ სადამე აი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი სამოთხის კარებს უღებს მართალ ადამიანებს და სამოთხეში უშვებს. სწორედ ამიტომ მიმართავთ ჩვენ მას, ასე გვაცხოვნენ ჩვენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელო. მხოლოდ მას მიმართავთ, არც ერთ წმინდა ადამიანს ჩვენ ასე არ მიმართავთ. და მადლობთ მას ამ დიდი წყალობისთვის, რომელიც ჩვენზე მოიღო, იმისთვის რომ ღირს გყო ჩვენ ქართველები მისი წილხვდომილი ერი ყოფილიყავით. და ამის ერთ-ერთი ნიშანი, რა თქმა უნდა, სწორედ ამ ხატის ქართულ მონასტერში მიბრძანება არის. ამ ხატის მეშვეობით, იმ სასწაულების მეშვეობით, სხვათაშორის არ არის შემთხვევითი, რომ აღდგომიდან მესამე დღეს არის ამ დიდებული ხატის ხსენება, როგორც საქრისტიანოს ერთ-ერთი უდიდესი სიწმინდისა. შეიძლება ითქვას, რომ სააღდგომო ხატია, სრულიად და ყველაზე გამორჩეული ხატია ივერიის ღვთისმშობლის ხატი. და აი ამ ხატის მეშვეობით, იმ სასწაულების მეშვეობით, უფალი ჩვენ გვახსენებს, რომ ის არტოვებს თავის შექმნილ სამყაროს, ის არტოვებს საქართველოს. და რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელიც მუდამ ზრუნავს ჩვენთვის და ევედრება ღმერთს ჩვენთვის, შუამდგომლობს მის წინაშე ჩვენთვის და ამ ხატის მოვლენებაც, როგორც გითხარით, არის ამის ერთ-ერთი დასტური, მისი ფარველობის და წყალობის და ამ ხატიდან გვეძლევა ჩვენ შეწევნა, რომ დავამარცხოთ ცოდვები და სული გადავირჩინოთ. ასე რომ კიდევ ერთხელ გილოცავთ, ძვირფასო ძმებო და დებო, მინდა შეგახსენოთ ასევე, რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში აღინიშნება დედაენის დღე, ქართული ენის დღე. ჩვენი ენა უძველესი, უმშვენიერესი და ასაოცრად დიდებული არის ერთ-ერთი დიდი საუნჯე ღმერთისგან ბოძებული. აი მისი უწმინდესობას და უნეტარესობას შეუდარებია ქართული ენა ღმერთისგან მომავალ მუსიკასთან. საღვთო სულიერ მუსიკას შეადარა, რომლის შენახვამაც განაპირობა ჩვენი ერის დღემდე გადარჩენა. ამიტომ გვმართებს ძვირფასო ძმებო და დებო, განსაკუთრებით ზრუნვა ჩვენი მშობლიური და უნიკალური ენის შენახვისთვის და გადარჩენისთვის. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. ღმერთით აღდგომილმა მაცხოვარმა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მეოხებით დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. ღმერთით აღდგომილმა უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ ინებოს საქართველოს დალოცვა, გამთლიანება და გადარჩენა და გაძლიერება და ქართული ენის და ქართველი ერის შენახვა და გადარჩენა ვიდრე მეორედ მოსვლის ჟამამდე. ამინ. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ტაძარში შეკრებილი სასულიერო და საერო პირები დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე საუბრობდნენ და სრულიად საქართველოს დღესასწაულს ულოცავდნენ. შეგახსენებთ, რომ ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარი საზეიმოდ 2019 წლის 12 მაისს იკურთხა. ქრისტე აღდგა. დღეს ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს ხსენება არის ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატისა. ეს ხატი არის გამორჩეულად დიდი მნიშვნელობისა მთელ მსოფლიო მართლმადიდებლურ სამყაროში. იგი დავანებულია ივერონის მონასტერში, ქართველთა მონასტერი გახლავთ ათონის წმინდა მთაზე და მოგეხსენებათ, რომ საუკუნეთა განმავლობაში მიმდინარეობდა ხატმა ბრძოლეობა და ერთ-ერთი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი იმისათვის, რომ გადარჩენილი იყო ზღვაში შეცურებული და სასწაულებრივად იხილავენ ათონის მთაზე მოღვაწე ბერები ნათელს და ნათელში გამოჩნდება შემდგომში უკვე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი, რომელიც ზღვაზე მოსჩანს და
ვერავინ ვერ შეძლებს მის გამოგზანებას. ბოლოს კი გამოცხადება ექნება ერთ-ერთ ბერს, რომელიც გახლდათ ქართველი, სახელად გაბრიელი, რომ მხოლოდ მას შეუძლია, მას აქვს იმის უფლება, რომ მიახლოს და მან გამოაბრძანოს ეს ხატი და მართლაც ესეთ სასწაულებრივად მოხდება ამ ხატის დავანება უკვე ივერონის ქართველთა მონასტერში, რომელიც ითვლება ჩვენ ერის ფარველად, მონასტრის ფარველად და შეგვეციოს დაალოცოს, გააძლიეროს და გაამთლიანოს დედაღვთისმშობელმა ჩვენი ერი და ქვეყანა. ქრისტე აღდგა დღეს ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს სოფლიო მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს ერთ-ერთი გამორჩეული და პატივდებული ხატის ივერის ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულს. ეს ხატი დავანებული გახლავთ ათონის მთაზე ივერონის უძველეს ქართულ მონასტერში მე-10 საუკუნიდან დღემდე და როგორც მოგახსენეთ მას ეწოდება ივერიის ანუ ბერძნულიდან ქართველთა ხატი. სწორედ ამ სახელით პატივს მიაგებს და იცნობს სოფლიო მართლმადიდებლობა. მისი ასლები ჯერ კიდე ძველთაგან ისტორიულად მისი ასლები შექმნილი და გავრცელებულია ყველა ქრისტიანულ ქვეყანაში. მისი სახელობის გახლავთ ეს ტაძარი და მონასტერი, სადაც დღეს ვიმყოფებით. ივერიის ღვთისმშობლის ხატი ისტორიულად განსაკუთრებული მფარველი იყო ქართველი ერისა, ხალხისა, შემწე გახლდათ ბრძოლებში და ყველა იმ რთულ პერიოდში, რაც ჩვენს ერს გადაუტანია. შევთხოვოთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ამ განსაკუთრებული ხატის წინაშე, რომ არ მოგვაკლოს ფარველობა, შემწეობა, წინსვლა და გახარება ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ეკლესიას. ამინ. ქრისტე აღდგა, ილოცავთ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. ეს დიდებული ტაძარი მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევით აშენდა და იდეაც, ეს უპრეცედენტო იდეაც მისი უწმინდესობის მოფიქრებული იყო, რომ ყველა გაერთიანებულიყო სრულიად საქართველოს ამ ტაძრის მშენებლობაში და თითო ლარის შემოწირვით ყველა შეეძლო მონაწილეობა მიიღო და ასე უკვე ამ ტაძრის აღმშენებელი არის 1,200,000-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე. საქართველოს მცხოვრები და საზღვარგარეთ მცხოვრები და მისმა უწმინდესობამ ამ სავანის მშენებლობას და ამ ტაძრის მშენებლობას უწოდა ქართველი ერის მეორე ავტოპორტრეტი სამების შემდეგ. და აღსანიშნავია, რომ 2010 წელს დაიწყო და ასე სწრაფად აშენდა ეს ტაძარი და გრძელდება, რა თქმა უნდა, სამონასტრო კომპლექსის და დიდი კულტურული ცენტრი მუზეუმის მშენებლობა, რომელიც ისევ აშენდება ჩვენი საქართველოს მოქალაქეების ერთიანობით და ერთსულოვნებით, რაც მისი უწმინდესობის დიდი სურვილი იყო და აქ იქნება ერთ-ერთი ცენტრალური მუზეუმი აი იმ დონის, როგორიც არის ივერონში, ათონის მთაზე და ეს იყო ყველაზე დიდი სურვილი ისეთი, რომ აქ ყვირა არ გავიდოდა, რომ არ მობრძანებულიყო და მშენებლობის დროს მონაწილეობდა თითოეული დეტალი, თითოეული არქიტექტურის ეს ცვლილებები, რაღაც რჩევები ყოველთვის აძლევდა მთავარ არქიტექტორს საოცარ რჩევებს და ამიტომ გამოვიდა ასეთი დიდებული. უწმინდესობის დიდი სურვილი იყო, რომ ღვთისმშობლის სავანე ყოფილიყო დედაქალაქში და ივერიის ღვთისმშობლის ხატის ისტორია თქვენ კარგად მოგეხსენებათ და პირველი ასლი აქ ჩამობრძანდა და ეხლა რამოდენიმე კვირის წინ უწმინდესის ლოცვა-კურთხევით ზუსტი ასლი ჩამობრძანდა კიდევ ივერიის ღვთისმშობლის. ეს იშვიათი შემთხვევა, რომელსაც მოლოცვილი აქვს, მოვლილი აქვს ყველა ტაძარი, ყველა მონასტერი ათონზე და ყველა ეპარქია საქართველოში და ბოლოს მისი უწმინდესობის ლოცვა-კურთხევით დაბრძანდა მახათას მთაზე. მინდა მთელი სულითა და გულით სიონის შერეული გუნდის, საკათედრო საპატრიარქო გუნდის სახელით ჩვენი ასევე რეგენტის მარიამ ძელურის სახელით და ყველა ჩემი მგალობელის სახელით მთელ საქართველოს, მთელ საქრისტიანოს მართლმადიდებელ საქრისტიანოს მიულოცო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული და ეს ბრწყინვალე შვიდეული დღესაც კვლავ გრძელდება ერთი კვირის მანძილზე ეს დიდი ზეიმი ამ ჩვენ დიდ ზეიმს ახლავს უდიდესი მწუხარება და უდიდესი დარდი და ტკივილი ძალიან სხვანაირი ბრწყინვალე შვიდეული გვაქვს და
ძალიან უცნაური აღდგომის დღე დაგვიდგა, მაგრამ როგორც უწმინდესი ბრძანებდა, მადლობა ყველაფრისათვის უფალს, დიდება და მადლობა ყველაფრისათვის უფალს და შევეცადოთ იმ გზით ვიაროთ, რა გზაზედაც დაგვაყენა ჩვენმა უწმინდესმა და უნეტარესმა ჩვენმა სულიერმა მამამ. სულის მშვიდობას, ჯანმრთელობას, ღეგრძელობას და დიდ წარმატებებს სულიერ ცხოვრებაში უსურებ ჩემ ქართველ ერს. აღსანიშნავია, რომ ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულთან დაკავშირებით დღეს საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო წირვა აღევლინა.